კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვინც ახლა შემოგვიერთდით ტელეეკრანებთან, მიმდინარეობს საქართველო-ინგლისის თამაში 18 წლამდე ნაკრებების ფესტივალზე, ვიში, საფრანგეთში, სადაც პირველი ტაიმის შემდგომ ინგლისი გვამარცხებს 28-10. დაველოდოთ მეორე ტაიმი, შეცვლებიც არის გაკეთებული, მათე მახარაძე შევნიშნე 10 ნომრის პოზიციაზე. დაიჭირეს ინგლისელებმა, ხელით თამაშობენ, პირველ ტაიმშიც ანალოგიურს აკეთებდნენ. სივრცეები აქვთ, უტევენ, ფიზიკურად დიდები არიან და მოახერხეს პირველ ტაიმში 4 ლელოს გატანა. აი 2-3 კაცი ყოველთვის ჭირდებათ, აქ პატარა წაკინკლავება მოხდა. არაფერი სანერვიულო არ არის. თავარია რომ ვითამაშოთ ჩვენი თამაში, კიდევ ვიმეორებ. დავიმორჩილეთ ეს ბურთი, შევინახეთ, რაკში უნდა გადავყაროთ. 9 ნომერით შეცვლილა, გაგუას ნაცვლად შემოსულა გიორგი ხონელიძე. ლიპარტელიანის ნაცვლად მახარაძე თქვი კიდევაც. კარგად ჩავათამაშეთ ხელით. 19 ნომრით გიორგი ქევანიშვილი, მაგრამ ბურთი დაიკარგა აქ ჩათამაშებული ფრთაზე. და შერკინება მოეწყობა ინგლისის სასარგებლოდ. პირველ ტაიმში 2 ლელო გავიტანეთ, ერთი რეზიცხვედიანის ინდივიდუალურად კარგი თამაშის წყალობით, მეორე 5 მეტრიანი დერეფრინდან აგორებული მოლით. ნახოთ ველოდებით რომ ამ ტაიმშიც შევძლებდა მოახერხებთ მეტოქის ჩათვლის მოედნის აღებას. შერკინება შეიცვალა გიორგობიანის ნაცვლად გამოვიდა 3 ნომრის პოზიციაზე ბერძენიშვილი. ლუკაშულაია შემოვიდა 8 ნომრის პოზიციაზე ბერუაშვილის ნაცვლად. ცდილობდით რომ მივწოლოდით, მაგრამ გაიტანეს ბურთი, ზურგს უკან პასი. გაუცუდდათ, კარგი ბოჭვა შესრულდა ჩვენების მიერ, გადავყაროთ, უნდა კონტრაქი გავაკეთოთ, ვერ მოახერხეთ სამწუხაროდ, არა უშავს. ტაიმინგი კარგი იყო, რაკში ჩავდივართ, მაგრამ ვერ ვახერხებთ, იმდენად დიდები არიან ბურთის ამოღებას. მაღალი პასი თავზე გადაატარეს, აქ ხელით ცდილობენ ტანას, მაგრამ მე მგონი გადაიყვანეს დერეფანში, ძალიან კარგად ვითამაშეთ. ეს იყო გიორგი გოგაბერიც. დერეფანი მოეწყობა ჩვენ ნახევარზე 10 მეტრიან ხაზის ცოტა ოდნავ ზევით. მოვიგეთ ორი ხელით, ფანცულაიამ მოიგო ეს ბურთი. ბერძენიშვილი მიეძალა, რაკი ისე მოატრიალეს მოკლე მხარეს, აი შეცდომა დაგვივარდა ეს ბურთი. ინგლისელები გააგრძელებენ თუ არა. თავიდან წინ თამაში არ არის, მაგრამ ძალიან ცუდად გათამაშებული ბურთი ინგლისელებმა იჩქარეს, გუდმა დაარტყა და პირდაპირ ჩვენიანს ჩაუგდო ხელში, მაგრამ ნუ დაუბრუნდებათ ეს ბურთი. 10 მეტრა არ ვიყავით გასულები უკან და ამიტომ უკან დაუბრუნდათ. დერეფანში გადავლენ ახლა ინგლისელები, მათი 10 ნომერი ჰუპერი, რომელმაც ძალიან კარგი ფეხი ურტყა პირველ ტაიმში და 4 ლელო გარდასახა და მოუახლოვდნენ ჩვენ 5 მეტრიან ზონას. აი აქ კი დაცვაში ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს, რომ დავიცვათ ჩვენი ჩათვლის მოედანი. ბოლოკაძე მოგებული დერეფანი სწრაფად გაეხსნენ, კომბინაცია. მათი კვაჭი ვილერი მოგვეძალა, მოგვიახლოვდა 2 მეტრაში. სამძლავრ დარტყმებს აკეთებენ და ლელოც გაიტანეს, აი ფიზიკურად ჯანში და ზომაში ძალიან ვიჩაგრებით შეიძლება ითქვას. მაინც თავისი გააქვს ამ ყველაფერს. მარტივად ახერხებენ ჩვენი დაცვითი ზღუდეების გარღვევას, გაჭრას. შემდეგ ეს კიდევ უფრო უმარტივებ საქმის ბოლომდე მიყვანეს.
შემთხვევაში. ორ კაცში შევიდა და მარტივად აქ ამათი დალოდება ნოდო ამხელა ხალხის ჯობია რომ იქ ჯარიმის ზღვაზე ითამაშო წინავარდე ვიდრე აი დარტყმას რო გაიკეთებს ფაქტიურად რომ დაეცეს და შებოჭო მაინც უკვე ჩათვლის მოედანში ამიტომ ცენტრის ხაზი ან 10 მეტრიანი ხაზი იქ შეიძლება მისცე პატარა დისტანცია. დაელოდო კი აქ უკვე შემოსული აი თუ დააკვირდებით ნახე აჩერებს კიდევაც ეხა ისე სისწრაფეს ვერ აკრიფავ მაგრამ მაინც ნუ ესე დალოდებით ზართული არის ამხელა მასის და ამხელა კაცის გაჩერება უკვე რა. ტაიმის სტარტზე მოიპოვა ინგლისმა ქულები. ისევ შეუცდომელია დარტყმის დროს მაქს უპერი მათი მგეზავი. და 35-10 გახდა 40 წუთის თავზე უკვე ანგარიში. პირველი და 13 ნომერი იცვლება რაღაცას. საერთოდ ესაუბრებიან. მათემ ახარაძე შეიყვანს ბურთს თამაში. 23 ნომრიანი მაისურით. შემოსულა მოედანზე იაგო ყუდუშაურიც. წამოვა ინგლისი, ოხრა კარგი სრულ მოძრაობა იყო. ერთი კაცი მოიშორა, მაგრამ კარგად შებოჭა, მერე ბერძენიშვილი იყო, მე მგონი. გამოჩნდა აქ სივრცეები აქვს. ხელი თამაშობენ, აქვთ უპირატესობა აი ფრთაზე ეს კაცი ძალიან სახიფათოა, ტამანი. კარგი შებოჭეს კუპრეიშვილი, მაგრამ გადავყარეთ, კარგად ჩავასწარით. ძალიან გვაწუხებენ რაგში. ის ტამანი აქტიურია. ოდუშაური რაგში გადავიდა ისე თამაში. აი როგორ გვაწუხებენ ერთი კაცი სამს ეთამაშება და მე ძალიან რთულია მე უკვე ბურთის შენარჩუნება. წავიდა კონტაქტზე ბერძენიშვილი. მაგარ ბუჭებს აკეთებენ. გიორგი ხონელიძე არის ბურთთან და ფეხს დაარტყავს. დაფარების საშიშროება იყო, კარგი დარტყმა გამოუვიდა. თუმცა წამოვიდა ინგლისი ხელით ეგრევე შეტევაში შიგნით შეუბრუნა გადაცემა ეს მარტივი წასაკითხი იყო თითქოს ტანის პოზიციიდან გამომდინარე ეტყობოდა ამ მომენტს. აქ სივრცეები ძალიან დიდია, სამი კაცი არის ფაქტიურად სარიელი და აქ ტამანის გაჩერება, ნუ წინპასი იყო მე მგონი ხო? თითქოს ხო, კი, დაინახა. თავარმა მსაჯმაც ეს ყველაფერი. აი კინკლაობა მიმდინარეობს, ცოტა ინგლისელები უხეშობენ კიდევაც, მაგრამ ნუ ჩვეულებრივი ამბავია ამას. რაგბია და ცოტა კონტაქტი იქნება. შეერკინება გვექნება. მოახერხეთ ამ ეპიზოდში თავის დაცვა, თუმცა ისევ მეტოქის შეცდომის ხარჯზე. აი ტამანის შეჩერება გვიჭირს. ფიზიკურად ძალიან გვიჭირს აქ ლაგვილავა ჩამო თან ხელი იმხელა აქ რო გაშლის მე მიახლოვება ძალიან რთული აქ ლაგვილავა კი ჩამოიკიდა ხელზე მაგრამ ნუ არ უშვებს მეტოქეს და ის ჯარიმა იყო რაც ტამანიმ გააკეთა ვერ დავინახე გააკეთა აი როგორ გაგიხსნა ჭიდაობაში ძიუდოში რო წამოვიდებ და გვერდულს რო გავუკეთებ რაღაცა აი ვიდეო რეფერი ხო რა მოწმობს ამას ყავს ვიდეო რეფერი თუ გაქვს ინფორმაცია არა არ მაქვს არსად ვერ წავიკითხე ვერსად შეცვლები მხოლოდ შეცვლა არის ეს ფანცულაია გადის კი ბატონო ფეხს ეტყობა ჰამსტრინგის უკანა ტრავმა მიიღო რაღაც ისე მიდის მოჭრობით რომ საინტერესოა ვინ შემოდის მის ნაცვლად მოედანზე. ისევ კაპიტანი მათე ბერუაშვილი დაბრუნდა მოედანზე. ხო, აქტიური იყო ბერუაშვილი. მაშინ შულაია გადაინაცვლებდა მესამე ხაზში ფრთაზე ალბათ. შეგდებამდე მიაწვენ თუ ჩავარდა, შერკინება და სწრაფად სულ ეკამათებიან ინგლისელების აი ცოტა გასაკვირია სულ ეკამათებიან საჭდა რამოდენიმეჯერ დაჯარიმდნენ კიდევაც ნახოთ აბა
ჩვენ როგორ ვიხეირებთ ამ ჯარიმიდან. დერეფანში გადაიტანს მათე მახარაძე ამ ბურთს. საკმაოდ კარგი დარტყმა გამოვიდა, 22-ს მიუახლოვდით. მორიგი შანსი გვეძლევა მართებს გამოყენება. მურთან არის საბა გოგრიჭიანი. ლოკომოტივის სკოლის წარმომადგენელი, ეს კომპონენტი ლოკომოტივის მოთამაშეს მაგრად უნდა კონდეს წესით დახვეწილი. კარგად შევიდა აქ მაღალ სიჩქარეში. ძალიან კარგად ვინ იყო ეს რა? ალექსანდრე მამაიაშვილი უნდა იყოს 24. ჩვენიურად შევიდა, შულაიაც კარგად მიეძალა. ეს უკვე კარგი შეტევა არის, სწრაფი ბურთი გვაქვს ხონელიძე. ისევ ბურთით არის მამაიაშვილი. ისევ შულაია. ორი კაცი გამორჩეულია ახლა ამ შეტევაში. ფიზიკურადაც კარგად გამოიყურება. შულაია დაარტყანა ბიჭი და წავიდა. კარგად გადავიდნენ, აი სწრაფი ბურთია აქ უკვე. აბა, ერთი გამოტოვება კარგია. ჩაუტანეს ხვედიანმა გაჭრა მშვენიერი. შულაია ისევ ძალიან აქტიურია, უნდა გაატანოს ეს ბურთი. კარგია, ლელო გავა. კარგი იყო და მივიყვანეთ საქმე ბოლომდე. ეს უკვე კარგი თამაშია და ეს უკვე იაგო ღუდუშაურის ლელოთი დაგვირგვინდა ეს შეტევა, ესე შეტევა არც ქონია პირველ ტაიმში. მშვენიერი შეტევა იყო. აი ესე უნდა ვითამაშოთ, რასაც საუბრობდი პირველ ტაიმში, რომ თავისუფლად ლაღათ ვითამაშოთ, გავშალოთ შეტევები. აი სხოდიანი კარგი იყო ამ. კარგი იყო, იქ ორი კაცი ჩამოიშორა, ბურთი შეინარჩუნა. შულაია ძალიან აქტიური იყო ამ შეტევაში და სამჯერ წაიღო ბურთი და სწორ ექნა რომ გაატანა ღუდუშაურს ეს ბურთი, იმიტომ რომ უკან მცველი საერთოდ არ იყო, თვითონ კი შებოჭილი იყო და ზურგი ძალიან კარგად ითამაშეს ბიჭებმა და კარგია 15-35 თუ კიდე დავამატებთ მათე მახარაძე გაიტანს ამ რეალიზაციას უკვე 17-ზე წავა ანგარიში. ხო, წინა შეხვედრაშიც გაუტანა საფრანგეთს ლელო თუ სწორად მახსოვს. ღუდუშაურმა გაუტანა კი. ამ ტურშიც მოახერხა ლელოს გატანა გულების მოპოვება. ხო, კარგი იქნება თუ ზუსტად შევასრულებთ ამ გარდასახვას 2-დან 2 ვერ მოახერხეთ. კი ბატონო, კარგი იყო ამ შემთხვევაში. ზუსტია მათე მახარაძე და 17-35. ეს უკვე კარგია, ეს უკვე ხასიათზე მოიყვანს ჩვენს ნაკრებს და ეცდებიან რომ ესე ითამაშონ. ხო, აი იცი რა არის რატი ერთია რომ ლელო გავიტანეთ და გვიხარია და მეორე ის საკითხი თუ როგორ მოახერხეთ ეს ყველაფერი. ხო, რა თქმა უნდა, ეს ბურთაობით მოახერხეთ, კარგი თამაშით, სწრაფი რაქით, კარგი მიყოლით, ეს არის რაგბი. ხო, ჩვენ კი გვიჭირს როცა შლიან დაცვა, მაგრამ ფაქტია, ხალხი როცა გაგვაქვს, არც მათ უხინთ მაინც და მაინც. უქმნით ფაქტია პრობლემებს და მეტი აქტიურობა გვმართებს ამ ხრივ. დაცვის ხაზი როგორც გამოჩნდა, კარგად დავწიეთ და აქ სივრცეები უნდა შეუზღუდოთ, უნდა მეთქვა, მაგრამ აინც გამოჩნდა. კარგი ბოჭა ბურთზე შეგვიძლია ჩასვლა და ვერ მოახერხეთ, კარგი შანსი გქონდა. კარგი, აი ცოტა გააქტიურდნენ ჩვენები უფრო. იქ გარეთ ძალიან დიდი სივრცეებია, თუ არ გადაეწყნენ და შეხედე იქ. აი ხა გაგვიმართლა ფეხი და არტყეს თორე. აი რამდენად გაგვიმართლა, კი ბატონო, გადავრჩით თორე. გაგვიმართლა, იქეთ ძალიან მეტი მოთამაშე ყავდათ იმათ. უნდა ვთქვათ, სონი გუდმა არასწორი გადაწყვეტილება მიიღო აშკარად. მაგრამ ეს ჩვენთვის არის აქედან კარგად ჩანს. ისთვის მოედანზე სხვანაირად ჩანს მოთამაშისთვის. ხო, იქ რა თქმა უნდა გარიდანაც უნდა შესთავაზონ თავის. რა თქმა უნდა, არ მგონია ეხა იქიდან რო არ უძახოდნენ, მაგრამ ნუ ცხანომერი ხშირად გადაწყვიტავს ხოლმე ესე რომ ფეხით მოიგოს მანძილიდან. მაინც მათ სასიკეთოდ დასრულდა 50-22. 50-22 იყო. კი ბატონო, ის გამოგრჩა როგორც ჩანს. მაშინ სწორედ გაუკეთებია ხოლმე. კი, ვერ გავამტყუნებთ უკვე ამ შემთხვევაში გუთს. მოიგეს ორი ხელით დერეფანი. კარგად შეიყვანეს. პასი, სულ მეჩვენება რომ წინ თამაში არის ხოლმე, იმდენად ზღვარზე აკეთებენ ამ პასს, რომ აქ დიდი ძალიან მაგრად იარეს ინგლისელებმა, მაგრამ წინ დაუვარდათ ეს ბურთი საბოლოო ჯამში. ხო, კარგი გაგვიმართლა, ასე ვთქვათ, კარგ დაცვას ვერ გავარქმევთ, იმიტომ რომ ორ ფაზაში სადღაც 15 მეტრი გავიკეთეს. ხო, ინგლისის ნაკრებში არის შეცვლები, შეიცვალა სევა ბატიკორა, და მის ნაცვლად მოედანზე შემოვიდა ბენ სმიტი. კი ბატონო. გაგიკვირდება, მაგრამ ბენ სმიტი მე 3 ნომერზე. ეს სეხნია არის ზელანდიელი, ფრთის და 15 ნომრის ბენ სმიტის ლეგენდარული. ლუკა ჭაკუა შემოვა მოედანზე ასევე. 25 ნომრით შემოვიდა ლუკა ჭაკუა.
და შეცვალა მან გიორგი კუპრეიშვილი ალბათ. კი, ალბათ. 15 ნომრის პოზიციაზე. კი, გიორგი კუპრეიშვილი იყო 15 ნომერზე. ხვედიანი მოედანზეა, ვხედავ, იქეთ ფრთა არ შეცვლილა. ესე იგი 15 შეიცვალა. კი ბატონო. კუპრეიშვილი გავიდა. გიორგი ხონელიძე ბურთით აქედან გიორგი ხონელიძეც ყოფილი ბორჯღალოსანი გოჩა ხონელიძის ბიჭია. საკმაოდ პერსპექტიული 9 ნომრის პოზიციაზე პირველ ტაიმში ვისაუბრეთ ჩვენ სამ ბორჯღალოსანის შვილზე, შალვა სუთიაშვილის, დავით ხვედიანის და ბესი ხამაშურიძის გამოგჩა როგორ ჩანს. გოჩა ხონელიძის ბიჭიც მოედანზეა. ორი ლეგიონერი ყავს სულ ამ განაცხადში დღევანდელ შეხვედრაში. გიორგი ბერძენიშვილი და გიორგი ხონელიძე ორივე არიან ტულონში. და ორივე არის კომბინაცია გამოცხადდა 8-12 პელე. ნახოთ რა არის რა დახაზეს, თუმცა ვერაფერი თავისუფალი მიიღეს ადრე გადასვლისთვის როგორც ჩანს. ადრე გადასვლაზე დავჯარიმდით. ეხლა ჩქარობენ ბიჭები, იმიტომ რომ ნუ ცოტა უნდა გაიშალონ იქეთ 10 ნომრის მხარეს, აქ ჩასვლას აზრი არ ქონდა. ახ რა მხელა სივრცეები აქ თუ ჩაუხურეთ ეს ბურთი იმედია ჩავხურეთ. კი ბატონო დავიცავით ამ ეპიზოდში თავი და აქ დიდი კრიტიკა მოყვება წესით ჯეკ ლუისის ამოქმედებას ინგლისელთა სამწვრთნელო შტაბიდან რა თქმა უნდა. გამოჩნდება კიდევ ერთხელ განმეორებით რა მხელა უპირატესობა ქონდათ გარეთ და აი ამ კადრიდან იმდენად არ ჩანს. ხო, ხვედიანი არის, ვხედავთ შესაბამისად ფრთის მოთამაშე, ესე იგი გარეთ აღარ იყო უკვე მოთამაშეები. ხვედიანი, მამაიაშვილი და კიდე ერთი მიეხმარა და პირველ ტაიმში 2 ბურთი ჩავხურეთ, მეორე ტაიმში 1 ბურთი ჩავხურეთ. ხო, ამ ეპიზოდში აშკარად გადავრჩით. კარგი დარტყმა გამოუვიდა მათე მახარაძეს. დარტყმა ძლიერი ფეხი აქვს, მაგრამ ხელით მოაქვთ. აქ უნდა დააჯდეს, კარგი იყო ჭაკუამა მოუწია ხაზი და დაიჭირა. კარგია, მაგრამ უნდა წავაქციოთ აუცილებლად ღუდუშაური ბურთზე ეთამაშა და გააგდებინა, შულაია უტევს. კარგი წამღებია. ოფლოუდი ცოტა დალაგება უნდა შეტევას და არ უნდა იჩქარონ. აქ ბოჭავი იყო. კაცი უნდა გაიყვანონ აუცილებლად, თორე ძალიან გვინერლებენ რაკს და შემდგომ უშენელებული რაკიდან თამაში ძალიან ჭირს. ხო, ისევ შულაია კონტაქტის არეში. თავარი დამრტყმელი ძალა ისაა, როგორც ჩანს ჩვენი მხრიდან. ბოქს კიკი, შორეული. კარგია, კიდის მხარეს იყო ეს დარტყმული, აქ უნდა შეუზღუდოთ მაქსიმალურად. ჰუპერმა ფრთაზე გადაკიდა ეს ბურთი, კარგად ჩაუგდო. გაივერი, მან პირველ ტაიმში კარგი ლელო დაგვიდო, აქ სიჩქარეში კი აქვს უპირატესობა, მაგრამ ჭაკუ არის იქ. წამოიღებს. კარგი ფეხი აქვს, ძლიერი მასაც. უკმაყოფილო. კარგად ვერ დაარტყა, თვითონაც უკმაყოფილო იყო, მაგრამ მაინც საკმაოდ რა მოვიდა, წაიქცა. 10 მეტრიან ხაზამდე მაინც ამოიტანა ეს ბურთი. ხო, ცუდი დარტყმა არისო, მაინც უკეთესი სურდა თვითონაც, მაგრამ წყლის შესვენება გამოვა. წყლის შესვენება 54 წუთია, 35-17 ინგლისი საქართველო. ой, თავის ფეხზე წამოიღო. ხო, იქ მიარტყა ოღონდ ინგლისელს მოარტყა. კი. ხო, ჯერჯერობით თითო ლელო არის გატანილი ამ ტაიმში ორივე გუნდის მხრიდან 3-5 ამ ხრივ აქვს უპირატესობა ინგლისს და 5-ვე გარდაცვალება შეასრულეს. მათე ბერუაშვილს გვიჩვენებენ ჩვენი გუნდის კაპიტანს. მათე ბერუაშვილი დაბრუნდა და ეხლა ისევ გავიდა. თუ არა, ეს უბრალოდ შესვენებაა წყალზე და იმიტომ მეჩვენა რომ გავიდა ისევ. შალვა მამუკაშვილსაც ვეტერან ბორჯღალოსანს და შერკინების მწვრთნელია ამჟამად დრამატების. მას დიდი საქმე აქვს გაწეული ეროვნული ნაკრებისთვის და ახლა უკვე სამწვრთნელო კუთხით ცდილობს ქართული რაგბის განვითარებას. ხო, რა შეგვიძლია რაღაცეები შეიცვალა ყოველ შემთხვევაში პირველი ტაიმის შემდეგ, უფრო მეცო აქტიურობ თითქოს ხაზზე, კონტაქტის არეშიც იმდენად დიდი უპირატესობა თითქოს ინგლისს აღარ აქვს რამდენიც ქონდა. პირველ ტაიმში ფაქტიურად შეტევა 1 ვქონდა თუ ან მაქსიმუმ 2, ისიც 1 5 მეტრიანი დერეფნიდან იყო და ამიტომ
ფაქტიურად მთლიანად ინიციატივას ინგლისელები ფლობდნენ. ეხლა მეორე ტაიმში ვცდილობთ რომ ცოტა ვითამაშოთ და ზუსტად ამ ხელით თამაშით გავიტანებთ ის ლელო. თუ მივცემთ მოწინააღმდეგეს უპირატესობას და ბურთს ინგლისელებს თამაში ძალიან კარგად შეუძლიათ ყველას მოეხსენება. ამიტომ თავარია რომ არ დაუთმოთ ბურთი და გამოვიყენოთ ჩვენი შანსები. ამისთვის საჭიროა რომ უფრო თამამად ვითამაშოთ ხელით. Wait, how numbers? How many? Five. Five, go in. Hey, no, look. Let's go. Nothing. ძალიან ცუდად მოწოდებული აუტი დერეფანში ბურთი ინგლისელების მიერ, მაგრამ მაინც მათ დარჩათ. რაკი გაწმინდეს კარგად. კარგი სუდი პასი გაუვარდა, შეგვიძლია ვითამაშოთ კი ბატონო. ეს შეცვლაზე შემოსული კვაჭია, სანდრო გამყრელიძე. გავიტანეთ ბურთი მორკენალებით, გავაკეთეთ ერთი დარტყმა, უნდა გავშალოთ ბურთი, ან ფეხით უნდა ვსადოთ კი ბატონო ფეხით. მათე მახარაძის შორეული ფეხი. აი ამ კუთხით მათე მახარაძის შემოცვლამ ბევრი რამ შეცვალა. კი ძლიერი ფეხი კი, აქვს, ბატონო. ამის კარგად უტყამს. ინგლისელებმაც გვიპასუხეს. ზურგსგან გვაქვს ზონები. ისევ მათე მახარაძე. კარგ დარტყმას ძალიან კარგი დარტყმა, ძალიან, აი ნებისმიერი დიდი მაღალი კლასის დამტყველი მოაწერდა ხელს და 50-22-ზე, აი ძალიან კარგია, მივიღეთ ისევ შესატევი პლაცდარმი, უკვე დერეფნიდან, აი მათე მახარაძის ჩინებული ფეხის დარტყმა და 50-22-ზე. აი ამაზეა საუბარი, მეგობრებო, რომ ვითამაშოთ მეტი, გავრისკოთ და შედეგიც იქნება აუცილებლად აქ რაღაც. უნდა შევაქოთ ამ ეპიზოდში მათე მახარაძე. დანახული და შესრულებული იყო იდეალურად. მოვიგეთ მაინც ბურთი. ორი ხელით ვერ მოვიგეთ, მაგრამ მაინც ჩვენ დაგვრჩა ბურთი. Okay, okay. სწრაფი დარტყმები. ხარებავა. უდუშაურ ზავრად დახვდნენ და თვითონაც მაგრად დაარტყა, რაკში გვაწუხებენ ძალიან. გვაქვს უკან პასები. არა ჩახურული აქვს იქ, თუმცა კარგად კარგია, აი ახლა კარგი გადაყრა იყო ძალიან, შულაია. მეტი უნდა იყოს შულაიამ თავის თავზე. კიდე საჭირო არის. მახარაძე ზურგს უკან გაკეთებული გადაცემები, აბა რას მოვიქრებ, ჭაკუა. ჭაკუა, შენიურად გაჭრა ხაზი და გავა. გაიტანს ლელო ჭაკუა. აი ეს, აი ამაზე არის საუბარი ზუსტად. რომ უნდა გავრისკოთ, უნდა ვითამაშოთ და გამოვა. ბრავო ლუკა ჭაკუა, საიდან მოახერხა აქ ამ სივრცის და ინტერვალის პოვნა. ძალიან ეგონათ რომ მარტივად ითამაშებდნენ, იქ პატარა შენელებმა და სივრცეები გააჩინა, რაც კარგად დაინახა ლუკა ჭაკუამ და გაიტანა ცენტრში ლელო, ეს უკვე კარგია, ძალიან კარგია და ასე უნდა გავაგრძელოთ. აი აქ დაინახა რომ გადავიდა ის მეორე ოხრა, აი 25 ნომერმა ცუდად ითამაშა, ზურგს უკან წავიდა და ის სივრცე კარგად დაინახა ლუკა ჭაკუამ და გამოიყენა და ძელებს შორის ლელო გაიტანა. მშვენიერია, მეორე ტაიმი გაცილებით უფრო თამამად და უკეთ თამაშობთ. გარდა სხვა ისეთი პოზიციიდან არ უნდა გაგვიჭირდეს არა, რა თქმა უნდა, 35-ით, 24, აი ეს უკვე სხვა თამაშია და სხვა ამბავია. ხო, ყველაფერი დაიწყო საბა მათე მახარაძის კარგი დარტყმით ფეხით. აი რამდენს ნიშნავს კარგი დამტყმელი, აქაც ხელით თამაში მშვენიერი. ოხრა კარგი. კარგია, ორი ცრუ მოძრაობა და შიგნით უკვე სივრცეები ღიად ჰქონდათ დატოვებული ინგლისელებს და ძალიან კარგი ეფექტური ლელო ნახტომში ლუკა ჭაკუამ გაიტანა. ხო, 4 ლელო, 5 ლელოს წინააღმდეგ საკმაოდ კარგი შედეგია. მატჩის სცენარი თითქოს ისეთია, რომ დიდი უპირატესობა უნდა ქონოდა ინგლისს, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ შანსებს ჯერჯერობით ვიყენებთ, უფრო მეტი აქტიურობა გვმართებს შულაია. მეტი უნდა იყოს ამ ბიჭმა თავის თავზე, აშკარა რომ აქვს უპირატესობა. რაკებში თუ დააკვირდით, ძალიან გვაწუხებენ და ძალიან გვინელებენ. ნელი რაკიმის რაოდენობით თახერხებენ თანაც მოთამაშეებს. თავისი ისევ ერთხელ ვიტყვი მონაცემების ხარჯზე ფიზიკური. კარგი ფეხი უნდა დაარტყას ახლა გიორგი ხონელიძემ. ისკენ ვერ გაუშვა, თუმცა ახურვა უნდა მოვასწროთ. აი სწრაფად ამოვედით, მაგრამ სათითაო და დაუვარდა, დავაშვებინე. გააგრძელო უნდა თამაში, კარგია, ხელით უნდა ვიბურთაოთ, აბარა. კარგია, მშვენიერი, გააგრძელეთ. არა უშავს, უკან იყო, მაგრამ ინგლისელებს ჩაუვარდათ ეს ბურთი და ისინიც ხელით თამაშს ცდილობენ. ისინიც ოფლოუდებით ცდილობენ თამაშს და ეს კარგია და წავართვით, მშვენიერი.
სწრაფი რაკია საჭირო და ბურთის გატანა ეხლა. ხო, ცოტა უნდა სწრაფად ნუ დავშვიდეთ დააგდებს მაინც. ტემპს, რომ ვერ მოასწროს დაცვამ დაწყობა. კარგი ეპიზოდი ბერძენიშვილი იყო. შევიდა, კარგი მიძალება. გავიდა აბა ბურთი ხაზე, აქ გამოჩნდა თითქოს სივრცები ეს გადაცემა. ლუკა ცხედიანი. წინ არ იყო, როგორ რეზი ჩანს? ცხედიანი უკაცრავად. ლუკა ცხედიანის. ძმა. შულაია, კარგი კონტაქტი შულაიას ხრიდან. უნდა სწრაფად, გამოვიდა. სწრაფად უნდა გამოვიდეს ბურთი. სიბრტყეზე ბერძენიშვილი. გააჩერა. სწრაფი ბურთი. გავიდა ხაზე, ამოწიეს აქ ძალიან დაცვის კარგი ხაზი. პასია საჭირო. აქ ცოტა ვიჩქარეთ. დასანანი დავარნა იყო. თუმცა გადავიყვანეთ კიდე ეს დაბრუნდება. პირველი ჩვენგან ჩვენებს დაუვარდათ ბურთი. 10 and 11 subs. კარგი, აი, რასაც უყურებთ, 10 and 11. ჩვენ მეორე ტაიმში, აი ეს უკვე რაგბია ნამდვილად და ეს უკვე ძალიან კარგია ხელით თამაშს, რაც შეეხება და რასაც რაც გვინდა ჩვენ რაგბის გულშემატკივრებს და რაგბის მოყვარულებს, აი ეს უკვე ნამდვილად რაგბს გავს და წააგავს. We are 23. ხო, უფრო მეტად ვცდილობთ ხაზზე თამაშს, რაც რა თქმა უნდა. კარგია, ეს შედეგშიც ავსახეთ ჯერჯერობით. როგორც ხედავ, ნოდო არც ისეთი გაუვალი დაცვა არ აქვს ინგლისის ნაკრებს, შეიძლება მისი 4 ხლელოს რო გაუტან, ახლა ძალიან კარგი შედეგია. მაგრამ შეგვიძლია რომ უფრო მეტად, უფრო თამამა თავიდანვე ესე რო ეთამაშა ჩვენ ნაკრებს და წუნებული ვარ, მაგრამ ყველაფერი მაინც გამოცდილება არის, გამოცდილებიდან მოდის ყველაფერი და როდესაც პირველად გიწევს აი პირველი ნაბიჯების გადადგმა, რატომ არის კარგი ეს ტურნირი, რომ აი ამ ბიჭებს უშუალოდ შეხება აქვს თავის თანატოლებთან, ინგლისთან, საფრანგეთთან და ირლანდია, შოტლანდიას ესეთ გუნდებთან, რომელიც აშკარად მათ კლასს გაზრდის და უფრო მიხვდებიან, რომ საითკენ უნდა წავიდნენ და რისთვის უნდა ივარჯიშონ და რისთვის უნდა იშრომონ, რომ მიაღწიონ შემდეგ. და კარგია, როდესაც ამ ეტაპზე შანსი გაქვს, რომ ეთამაშო აი ესეთი 6 ერის ქვეყნებს, რომლებიც თამაშობენ პატარა 6 ერს უკვე თავის ასაკში. ხო, ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრებიც მივა აქ, რომ ჩაერთოს ამ დონეზე, თუმცა აქამდე დიდი 6 გზა ერს იქნება. კი არა, ნეტა იმას გვათამაშებდნენ, რასაც თამაშობდით წინა წლებში. ხო, იცვლება ამ ხრივაც ბევრი რაღაც და გართულება კიდევ უფრო ჩვენთვის ტიერ 1-ის ნაკრებებთან თამაში. Want to play. სოფლიო ხო მე ვთვლი რომ თვითონ სოფლიო რაგბი არ ფიქრობს თავისი ამ სპორტის განვითარებას და ძალიან კონსერვატული ახლა რომ იმ დღეს საუბრობდით კიდევაც რომ აი რაგბი და ფეხბურთი რო შეადარო ახლა ფეხბურთის სოფლიოზე ვერ გავიდა იტალიის ნაკრები ახლა წარმოიდგინე და გადის რაღაც კიუსიუ ბაჰრეინი რა ვიცი ისეთ სასწაული გუნდები ძალიან დემოკრატიულია ფეხბურთი აი რაგბი ძალიან კონსერვატიულია და აქ მოვიპარეთ ბურთწესით მოვიპარეთ ძალიან კარგად მამაიაშვილმა იმუშავა მაგრამ აი ეს ჯარიმა არის აშკარა ჯარიმა არის დაწოლილმა კაცმა ბურთი დააგდებინა აი ჩვენ შეიძლება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით თქვათ ინგლისელები და ძალიანად ინიციატივა ჩვენს ხელში ეხლა შეგვიძლია კიდევ გავიტანოთ ერთი ლელო თუ კარგად გადავალ დერეფაში და მე იქ დაგეგმილ კომბინაციას ამ მოლს შევთავაზებთ ხო მათე მახარაძის არა ვერ გადაიტანა და მაგრამ წინ დაუვარდათ და დაგვიბრუნეს ეს საჩუქარი ვაჩუქეთ ეხა ინგლისელებს და ეხა საჩუქარი დაგვიბრუნეს ინგლისელებმა ამ დავარდნილი ბურთი შეიძლება უკეთესიც გამოვიდა მართალი ხარ ნოდო ეხა აი შეხედე ჩაფიქრებულები ჩანან ინგლისელი ხო ბედნიერები ვერ იქნებიან ვერანაირად მათე მახარაძეს არ გამოუვიდა ამ დარტყმის შესრულება მაგრამ ის ინგლისელებმა გვაპატიეს ეს ნახეთ აი უკვე რაღაც ფიქრობდა იქ გაგრძელებაზე და როგორც კი ეს მოზდის მოთამაშეს იმ წუთში უშვებს შეცდომას გონია რომ მარტივად დასაჭერი ბურთია და აი ეხლა არის მთავარი აი ეს იქნება ერთ-ერთი გარდამტეხი მომენტი რას ვიზამთ ეხლა რა აქ მართებს მე ჯერ კიდე 9 წუთი არის დარჩენილი 8 ნახევარი ზუსტად რო ზუსტები რო ვიყოთ ბერუაშვილმა უნდა აიღოს თავის თავზე გამოვიდა ბურთი მოკლე მხარეს ბერუაშვილმა მართლაც აიღო კარგად წავიდა ბერუაშვილი გარეთ უნდა წავიდეს რომ ბურთი რაგში გადაიყვანოს თამაში
სად არის ბურთი უნდა გამოჩნდეს კი ბატონო მორკინალები გუდუშაურმა წაიღო იქეთ მოკლე მხარეს და ეხა უკვე შულაიამ წამოიღო გზელ მხარეს იყო შულაიასი დაბლა უპირატესობა და ლელო უნდა იყოს ეს დავამიწეთ აი მილიმეტრები დარჩა არ უნდა ეჩქარად ბიჭებს მაგრამ ჯარიმა არის ძალიან კარგია ჯარიმაა და მთლიანად უპირატესობა ჩვენს ხელშია ეხლა გათამაშებაც არის შეიძლება გათამაშება შეიძლება დერეფანიც აი დერეფანში მივდივართ ხო იქ თითქოს უკვე ლელოს მოედანში ვიყავით მაგრამ დამიწება ვეღარ მოვახერხეთ აქედან უქულოდ გამოსვლა არის მიუღებელი უბრალოდ გაბარიტებს შეხედეთ აი ამ მოთამაშეების ტომელების პირველი კაცი რო აგვიწიონ წეს თუნდა წაგვართვან დერეფანი ნახოთ არ გვიხდებოდნენ და მანდა მაინც ეხლა ახდებიან არა მოვიგეთ ორი ხელით დავაყენეთ მოლით გავიტანეთ დღეს ერთი ლელო ჩახსნა ბურთი გამყრელიძე დაი ეხლა თუ კარგად წავიდა ეს მოლი და წავიდა კიდევაც უნდა გავიტანოთ ხელი უნდა გაუშვან იქ რაგში გადავიდა თამაში კარგია მგალობლიშვილი მათე მახარაძე არა გადაცემა მაგრამ შემოულბეს აკუა არის კარგია შეინახეთ ბიჭებო შეინახეთ ესე კარგია შულაია სტრაფი ბურთი გჭირდება აქ მონგრეულია ინგლისის დაცვა მახარაძე კარგი არის ლელო ძალიან კარგი თამაში აი რა კარგი შეტევა და კიდევ ერთი ლელო გავიტანეთ მეორე ტაიმში აშკარა უპირატესობა გვაქვს ოხრა დასანანია ის ტაიმის სტარტზე გაშვებული ლელო ვინ იყო ლელოს ავტორი აი ვერ დავინახე ჭაკუამ რა კარგად იარა და შემდეგ რა კარგი გაგრძელებები უიპოვეთ შეტევის აქ მახარაძემ კარგად შეიყვანა მეც ესე მომეჩვენა რომ გამყრელიძე იყო ლელოს ავტორი ძალიან კარგი და სანახაობრივი ლელო გავიტანეთ 31-35 არაფერი არ დამთავრებულა ყველაფერი წინ არის კიდევ 6 წუთია სათამაშო ყველაფერი შეიძლება მოხდეს ერთი ლელო სავსებით საკმარისია იმისთვის რომ ინგლისის ნაკრები დავამარცხოთ მარტო ლელოც გვეყოფა ძალიან კარგი. ხო. რა ფინიშთან მივდივართ? ძალიან კარგი. ეს არის რაგბი. ამიტომ გვიყვარს რაგბი, რომ აი ესეთი რაღაცები ხდება და ახლა გვმართებს სრული კონცენტრაცია. ბურთს უნდა მოუფრთხილდეთ. შეიყვანეს ბურთი თამაში ინგლისელებმა. ბეისტონი აქ საწყისი მოგვიგეს, მაგრამ ყურადღება გვმართებს გამყრელიძე. უნდა ავიღოთ ეს ბურთი და წავედით შეტევაში. კარგია პასი. მიყოლა. კარგია. გაგრძელეთ თავად წავიდეს ჯანგულაშვილი არ უნდა მოიშოროს. შეინახოთ თავარია. ოხრა შანსი გვაქვს ახლა ყურადღება. მარტოა უნდა მივეხმაროთ. უპირატესობა გვაქვს, უპირატესობა გვაქვს ეს კარგი. უპირატესობა ძალიან კარგი. არ უნდა ვიჩქაროთ ეხლა და შეგვიძლია ხელით შევუტიოთ. მოკლებთა არა შევცვალეთ. დაალაგონ თავარია, შულაია. გათიშული ახლა ინგლისის ნაკრები არ ელოდნენ ამას და ამ არლოდინში დავახვედრეთ ზუსტად უდუშაური მძლავრი მიძალება დაბლა ბიჭებო დაბლო ჯანგულაშვილი მაგრამ იქ მე მგონი წინ თამაში იყო და ამიტომ ეს რა იყო ეხლა ეს უკვე გადაიზრდება უკვე კონფლიქტში იმიტომ რომ ინგლისელები აშკარად უკვე უხეშობაზე გადადიან და ნუ სავსებით არ არის ეს საჭირო ხო მაგრამ ინგლისელების მოქმედება რა თქმა უნდა ლოგიკურია არ მოეწონებოდათ ჩვენიანებს და კიდევ გრძელდება. აქ უნდა დავშვიდეთ ცოტა. Captain number 7. No. Captain, go back. კაპიტნები ხო? Okay. So after I blow the whistle, there's ბარათი, ყვითელი ბარათი და ეს კიდევ ერთი უპირატესობა შეიძლება ამ თამაშის მოგება ძალიან უნდა მოვინდომოთ ხო ჯარიმას გადაგვიწია ჯარიმას თუ გადაგვიწია მთლად უკეთესი კაცი გაგდებულიყავთ რა ნომერია ეს 7 ნომერი არის 7 ნომერი ძალიან კარგი აი რას მოვითხოვთ ცოტა ისეთი პოზიცია შეტინება შეიძლება დერეფანი შეიძლება ხო თან უპირატესობა დერეფანი ჯობია ალბათ ამ შემთხვევაში ხო ფაქტია მოლში ჯობნით მეტყვის ისტორია იქიდან სწორედ აირჩია მათე ბერუაშვილმა იქიდან ჯობია გადასატანად უფრო მარტივი იქნება და ვეცდებით რომ დერეფნიდან დავალელოთ ინგლისი და
აი მიუახლოვდით სადღაც 7 მეტრაში იქნება დერეფანი. ახლა გვჭირდება ბურთი მოვიგოთ დერეფანში და 3 წუთი რჩება ჩვენი დროით მატჩის დასრულებამდე. თლიანად ინიციატივა ჩვენს ხელშია. მეორე ტაიმი წინვალე ჩავატარეთ. გავიტანეთ 3 ლელო. შულაიაზე 2 ხელით მოვიგეთ. მოიხსნა, კარგია, ეხლა არ უნდა ვიჩქაროთ. ჩახსნა ბურთი უნდა გამყრელიძე. დაიმალონ და უნდა მივაწვნენ და შეიძლება ხაზის მოთამაშეებიც მიეხმარონ აუცილებლად. ხონელიძე ახლოს უნდა იყოს ბურთთან. ძლავრი მიძალებაა, კარგია, უნდა ვიაროთ. სად არის ბურთი? სანტიმეტრი დარჩა. ჩათვლის ბურთი ჩანს. და დაუდეთ. რა მიცა? წინ თამაშია ჩვენა. გადახტა. რატო ვიჩქარეთ? ვერ დავინახე მართალი გითხრათ, მე მეგონა რომ ლელო გაიტანა. რატო ვიჩქარეთ? თამაში სად იყო? გამოჩნდება ალბათ განმეორებაზე. აქ რა კარგად გავჭერით არა და შუაში გავიარე. ოდნა აი ჩავარდა. აბა სად იყო წინ თამაში? კი გაუვარდა კი ჩათვლის მოედანში აშკარად არ იყო საჩქარო მართალია ხარებავა. მეტი ყურადღება გვმართებდა აქ ბურთს უნდა მოუფრთხილდე ერთი ზედმეტი მოძრაობა იყო დამღუპელი. უნდა დავაჯარიმოთ, უნდა ვცადოთ ყოველ შემთხვევაში შევიქნათ წნეხი. კაცი გაგდებული ყავ, შეგვიძლია რომ ვიმძლავრო ჩერკინებაში, აი არ დავჯარიმდეთ, თავარია, დავჯარიმდეთ. სამწუხაროდ არ არის, აი ახლა ზუსტად გამოცდილება აი ამას ნიშნავს, რომ აი ესეთ მომენტებში არ უნდა ვიჩქაროთ, როდესაც კაცი გაგდებული ყავს და სანერვიულო არაფერი არ არის, აი ამ ზონიდან ამ ინგლისის გამოშვება არ შეიძლებოდა ახლა ჯარიმით, მაგრამ თამაშია, ყველაფერი ხდება და არ გადავიდა ეს ბურთი. აბა ჭაკუა წამოვა. კარგი წამომღებია ეძებს სივრცეებს. კარგია, გაძვრა. მოკლეზე. კი ბატონო. ძენიშვილი მიეძალა, კარგია, მანაც კარგად იარა. გაუშვა ბურწყელი. ძალიან კარგად იარა. ძენიშვილი. შეუულიათ გადაყარონ, სწრაფად და გაიტანონ ეს ბურთი. სწრაფად უნდა გაიტანონ, მართალია ცხანომერი შულაია. რაია რა გიორგი ბერძენიშვილი. სწრაფად. კარგია. თავა წავიდა მამაიაშვილი. კარგია, ჭაკუა. ახ, ცუდი გადაცემა და აქ ვერ აიღო ეს ბურთი ხამაშურიძე. არ ელოდებოდა. ოხრა შანსი გაუშვით. როგორ არ უნდა ელოდებოდნენ ამ ბურთს. ცოტა გაშლილი რო ყოფილიყო, მთლად უკეთესი იქნებოდა მთელ. აი ცოტა გაშლილი რო ყოფილიყო, იქ უეჭველი ხალს გაჭრიდა ყოველ შემთხვევაში და ძალიან მიუახლოვდებოდა ჩათვლის მოედანს. ბა იქნებ მოუპაროთ დერეფანი. მოიგეს ინგლისელებმა ორი ხელით ბურთი დერეფანში, აი აქ თუ დავაკარგვინებთ ან წავართმევთ. ბოლო წუთი დარჩა. ფეხით გამოვა აქედან ინგლისი. არაფერი დაამატა საჯმავ, ნახოთ, ბოქს კიკი იქნება. აქ ბურთზე ვინ არის? აერში წინ წავიდა კი. წინ გაუვარდა და კიდე გვაქვს შანსი გვაქვს კიდევ რომ ინგლისს უჭირს დაცვაში ყოფნა და იქნებ კი ბოლო წუთზე მაინც ვისარგებლოთ ამით. ხო აქ აშკარად წინ წავიდა მისი მხრიდან. წუთნახევარია დარჩენილი. როგორც საჯისგან გავიგეთ. დრო გაჩერებულია იქ ბერძენიშვილია თუ არ ვწდები დაშავებული. ოხრამდენი შანსი გავანიავეთ, მაგრამ მაინც არის იმის შანსი და დიდი იმედი რომ ინგლისს დავამარცხებთ. და ისე ვის დასანანი ლელო ტაიმის სტარტს. დრო უკან დაწიეს მე მგონი და 79 წუთი ჯერ არ ამოწურილა. ხო იქ საჯმა უთხრა. წუთი და 10 წამი კიდევ გვაქვს. დრო საკმარისია, აქ უნდა ყურადღებით უნდა ვითამაშოთ, თავარი ესაა. ერთი კარგი შეტევა და ეს თამაში მოგებულია. აი ნერვიულობს ქართველი გულშემატკივარი, გახარებულებიც არიან.
მომაგობენ, ქართული დროშები ჩანს. Crouch. Boy. Set. აბა შეკინებაში რაღაც ცოტა ადრე წამოვიდა თქოს ინგლისი. სწრაფად უნდა გავიტანოთ, ახლა ვითამაშოთ. ოხ, თავად წავიდა. კარგია, სწრაფი ბურთია საჭირო. ხარებავა, გადაყრა. გადავყარეთ. ვითამაშოთ. მარტოა. ოხ, კარგია, ძალიან კარგი კონტაქტი. აქ იქნება დავაჯარიმოთ მაინც ინგლისი. აბა მახარაძე. მიეხმარეთ აუცილებლად რაკში, საჭიროა სწრაფად მიხმარება. კარგია. ხამაშურიძე თავად წავიდა. კარგია, ვითომ პასაკეთებდა და ამ დროს თვითონ შეუტია. არიჩქა რომ თავარია ბურთი შეინახო, შეინარჩუნო და მერე გაშალო. ისევ მორკინალებით კარგი დარტყმა იყო. ხელი უნდა გაუშვა. თავად წავიდა დარტყმაზე იაგო ღუდუშაური, ის კარგი წამღებია. მახარაძე, აბა ხაში ვნახოთ რას მოვიფიქრებ, ჭაკუა. კარგია, გადაყრა საჭირო. Always available. Take. მე მსაძის ხმა გვესმის იქ შერკინებას მოუწოდებს ბერძენიშვილი. გადამყრელია საჭირო. ბერძენიშვილი ძალიან აქტიურია ბოლო წუთებში. აი გვაქვს უპირატესობა რიცხობრივი. ბერუაშვილი კარგია მოხდება. შიგნით ბურთი დაიკარგა. და დასრულდა შეხვედრა, რა სამწუხაროა რომ ვერ მოახერხეთ ამ შეხვედრის მოდელი. ვახ, რა დღეში ჩავაგდეთ ინგლისი მთელი მეორე ტაიმი, არ გავახარეთ მოკლედ, მთელი თამაში, მთელი მეორე ტაიმი თავის ნახევარზე ვამყოფ. ოდნავ გამოცდილება ძალიან ბევრს ნიშნავს და ის ზუსტად ეს დაგვაკლდა ამ თამაშში, განსაკუთრებით პირველ ტაიმში, მეორე ტაიმი ბრწყინვალე ჩავატარეთ, კარგი თამაშიც ვაჩვენეთ, მაგრამ ნუ საკმარისი არ აღმოჩნდა ეს გამარჯვებისთვის და შეიძლება ითქვას, რომ იმ გაცუდებულმა გარდასახვებმა დაუგუა. შეიძლება ითქვას მაგითი წავაგეთ 4 ქულით 31-35 ლელოები თანაბრად გავიტანეთ 5-5-ზე და მეორე ტაიმში მაგრად ვანერვიულეთ ინგლისის ნაკრები. ვანერვიულეთ კი არ გავახარეთ მთელი მეორე ტაიმი მოკლედ ინგლისს. აი ახლა ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი, რომ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ინგლისის ნაკრებს ჩვენს ბიჭებს, აი ეს გამოცდილება არ აქვს, იმიტომ რომ ინგლისელები ყოველ წელს თამაშობენ 6 ერის ტურნირს, იგივე შოტლანდიასთან, უელსთან, საფრანგეთთან, იტალიასთან, ჩვენებს ეს გამოცდილება არ აქვს და გამოცდილება როგორც კი მოვა და დონეც და ხარისხიც აიწევს მე შესაბამისად. აი ეს რეზიცხვედიანის წინვალე ლელო ინდივიდუალური მოკლედ წავაგეთ, მაგრამ არ შეიძლება ეს მეორე ტაიმში პლეიუსში დაგვეწერება ეს თამაში. მეორე ტაიმში ბრავო ძალიან კარგად ვითამაშეთ. აი ეს მეორე ტაიმი უნდა ავიღოთ და გამოვიყენოთ ნათელი მაგალითი და ნიმუში უნდა იყოს იმისა თუ როგორ უნდა ვითამაშოთ და როგორ უნდა განმოვითაროთ ჩვენი სათამაშო სტილი, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტია შეგვიძლია ინგლისზე ძლიერი გუნდი, არ ვიცი, შეიძლება საფრანგეთი მივიჩნიოთ, ირლანდია მივიჩნიოთ, მაგრამ დონე რაც ინგლისს გააჩნია ჩვენ ფაქტია რომ ის იმ შანსებს ვერ ვიღებთ, რასაც ინგლისი იღებს თამაშების კუთხით, ხო? რაც ახსენე შენ რატიდან. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ აი ეს წაგებული თამაში სრულიად აი იმ გამოუცდელობის ბრალია, რაც აკლია ჩვენ 18 წლამდე ნაკრებს, რადგანაც მათ არ აქვთ ეს საერთაშორისო დონის გამოცდილება და ძალიან კარგია რომ იღებენ ამ ფესტივალით ამ გამოცდილებას, რომელიც შემდგომ 20 წლამდე ნაკრებში გამოადგება, შემდგომ კი ეროვნულ ნაკრებში. უნდა აღინიშნოს, რომ ფიზიკურად და ჯანით შეიძლება ითქვას, რომ ჩაგრავდნენ პირველ ტაიმში განსაკუთრებით და მეორე ტაიმში ფაქტიურად ვერც ჩაგრავდნენ და კი არა იქეთ დავჩაგრეთ თითქმის ყველაფერში. აი ეს რა კარგი იყო ღუდუშაურსო, მოკლედ რაც არის ფაქტია, დაუმარცხდით, მაგრამ არ შეგვიძლია უარყოფითად ამ თამაშის შეფასება. პირიქით ბევრი დადებითი ამოვაჩინეთ, განსაკუთრებით მეორე ტაიმში. შეგახსენეთ, რომ ერთი ტური კიდე არის დარჩენილი 11 აპრილის 13 საათსა და 00 წუთზე ისევ ამავე ქალაქში, ამავე სტადიონზე შოტლანდიის ნაკრებს დაუპირისპირდებით და ამით დასრულდება 18 წლამდე 6 ერის ფესტივალი. და ესეთ თამაშს თუ ვაჩვენებთ ჩვენ შოტლანდიასთან, აუცილებლად დავიმარჯვებთ, არ არის შოტლანდია ის გუნდი, რომ ვერ დავამარცხოთ, ინგლისიც არ იყო ის გუნდი, რომელიც დამარცხებაც არ შეიძლებოდა
თავარია რომ აი ესე მობილიზებულები და მოტივირებულები იყვნენ ბიჭები და ნუ გამოცდილებაც უკვე ორი თამაშის აქვთ ინგლისთან და საფრანგეთთან მეტი ვის უნდა ეთამაშო ახლა მეტი გამოცდილება ამ დონეზე არ ვიცი და შოტლანდიასთან დარწმუნებული ვარ რომ თუ ჩვენ ისე ვითამაშებთ როგორც ინგლისთან მეორე ტაიმში აუცილებლად გავიმარჯვებთ. მოკლედ დავასრულოთ მოდი. რეპორტაჟი ნოდარ ბროლაშვილი და რატი ურუშაძე ვიყავით თქვენთან ერთად. კარგად, ზამდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. კარგად.